ეს არის ახალი 12-ზე უბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში სტიქი დაზარალებულ კახეთში უკვე იმყოფებოდა ილია მეორე პატრიარქმა ალავერდის ტაძარში პარაკლისე გადაიხადა. იქ იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტიც. პატრიარქი დგას იქ, სადაც ქართულ ხალხს ყველაზე მეტად უჭერს ამ სიტყვებით მიმართა მიხელ სააკაშვილმა უწმინდეს. სტიქის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობაზე საუბრის დროს პრეზიდენტმა პატრიარქის წვლილი განსაკუთრებულად გამოყოდა, მას რეგიონში ჩასვლისთვის მადლობა გადაუხადა. მოგვიანებით ილია მეორემ ქვეყნის პირველ პირს ალავერდის მონასტრის მარანი დაათვალიერებინა და ღვინის დამზადების ტექნოლოგიები გააცნო. შემდეგ კი უწმინდესმა პრეზიდენტი დაოცა. აქ გაჭირვების ჯამს თქვენი თანადგომა მათთვის არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ყველაზე მწვერვალი განსახიერება ისტორიული როლის ჩვენი ეკლესიის ხალხის გვერდეთკომის ჭირში და ხინში, განსაკუთრებით ჭირში. და ჩვენ ისტორიაში ჭირი მეტი ყოფილა ვიდრე ხინი. და მოგვატანია თავის სწორედ ჩვენმა ეკლესიამ და მისმა თანადგომამ. შეიძლება კიდევ რაღაც დავწესო და გამოიწოდოთ ის ადგილები, რომელიც დაისეთო. ან წვანილი, ან სიმინდი. სიმინდი თუ ვერ მოასწრებს, საკვებისთვის მას მოასწრებს. ასე რომ სახელი ადამიანი შრომის გარეშე წარმოუდგენელია და ესადეთ, რომ ის დასეთ ადგილებით გამოიწოდოთ და დავწესოთ.